მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე, სიტუაციის გამოსწორებაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს მიერ ჩაფიქრებულ სიტუაციას და რამდენად არის პერსპექტივა, რომ გამოსწორდეს აი ეს სიტუაცია? როგორ ხედავს ტარო დღეს ამ სიტუაციას, თქვენ სიტუაციას? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. თქვენ ამ სიტუაციაში, თქვენი მდგომარეობა, თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში ასეთია. ჩემო კარგო, ხართ გულდაწყვეტილი ყველაფერზე, რაც მომხდარა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, და აგრეთვე თქვენი ურთიერთობაც. თქვენც გაქვთ შანსი, რომ რა თქმა უნდა სხვა აირჩიოთ, და მასაც აქვს შანსი, რომ სხვა აირჩიოს თავის ცხოვრების მეგზურად. მაგრამ თქვენ გაკავშირებთ კარმული ენერგიები, კარმული ძაფები, რასაც ქვია ასეთი. აბა ვნახოთ, როგორ, რა გრძნობები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, და ის სიტუაცია, რომელიც გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე, მისი ფიქრები. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით, მისი ფიქრები. ასეთ, ეს პიროვნება ამოვიდა აქ ძალიან აღელვებული, ძალიან განერვიულებული, თუმცა კარგად იყო თქვენს მიმართ განწყობილი. ეხლა მეტაკლებად დაწყნარებულია დროებით ამ ეტაპზე. ნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გამოსწორების, აი სიტუაციის გამოსწორების, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ორნი. ეს არის პირველი ვარიანტი და ვსაუბრობთ ურთიერთობის სიტუაციის გამოსწორების პერსპექტივაზე. სიტუაციის გამოსწორების პერსპექტივაზე. ნახეთ ახლა რა ხდება. ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან უნდობლად არის თქვენს მიმართ განწყობილი, თუმცა უნდა თქვენთან, მაგრამ რაღაცას ვერ ბედავს, თითქოს თავის ადგება არ უნდა, მაგრამ თან ენანება, აი ძალიან ენანება აი სიტუაცია, ის რო იტყვენ, ის თავისი შექმნილია თუ რაც არის, აი ამ სიტუაციაში დაბრუნება ძალიან უნდა მას. მაგრამ თან იცით რა არის, თან თავის ადგება არ უნდა, რაღაცის ერიდება უსაზღვროდ. შემდეგ, აი ეს არის დაფარული ინფორმაცია, ვნახოთ აბა. ეს არის სამართლიანობის კარტი, და როცა ეს კარტი ამოდის ხომ, მე ასე ვშიფრავ ამ კარტს და ასე ვგორცნობ, ასე აღვიქვავ, რომ სამართლიანობა როგორც მოითხოვს, ხო, სამართლიანობა როგორც მოითხოვს, ანუ სამყარო თუ დაუშვებს, თქვენ ისევ იქნებით ერთად, ანუ ისევ გამოსწორდება ეს სიტუაცია, თუ დაუშვებს სამყარო. რამდენად შეგეფერებად კი არა, და რამდენად ჩათვლის სამყარო მიზანშეწონილად, რომ თქვენი აი ეს ურთიერთობა აღდგეს, განსაზღვრავს აი ეს არკანი. სამართლიანობა. მინდა გითხრათ, რომ სამართლიანობა ამ შემთხვევაში ზეიმობს და იზეიმებს, გესმით, იზეიმებს.
ძალიან იცით როგორ, აი თქვენ სასარგებლოდ იზეიმებს და ეს როგორ იქნება და რა იქნება, ამას თქვენ თვითონ დაინახავთ. თქვენ სასარგებლოდ არის ყველაფერი. ეს იყო პირველი ვარიანტი. და ვსაუბრობთ სიტუაციის გამოსწორებაზე. რამდენად არის პერსპექტივა, რომ სიტუაცია დაალაგდეს, სიტუაცია გამოსწორდეს, ეხება რა თქმა უნდა პირად საკითხებს. მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. სიტუაციის გამოსწორებაზე. რამდენად არის პერსპექტივა, რომ სიტუაცია გამოსწორდეს და დაალაგდეს. თქვენი მყოფებით მოლოდინის რეჟიმში, რაც ძალიან ძნელია, მესმის თქვენი. და გაინტერესებთ სიტუაცია, რომელშიც თქვენი მყოფებით, ან თქვენ ორნი, თქვენ და ის, როდის გამოსწორდება, როდის დაალაგდება. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია ამაზე დაროს. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ასეთი არის. პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ. არის ისეთ როგორი, აი თქვენთან რომ არის ძალიან მომღიმარი, ძალიან სასიამოვნო და სასურველი და თქვენ რომ მოგწონთ აი ისეთი, ის ზურგს უკან არის სხვა პიროვნება. თქვენგან მას მიაქვს. როგორც გინდათ ისე გამიგეთ. თქვენგან მას მიაქვს. ეს შეგიძლიათ ჩათვალოთ როგორც ფინანსები, როგორც ენერგია, როგორც აი ყველაფერი. მაგრამ როცა არის თქვენთან, ნუ თქვენ ხართ კმაყოფილი აი იმ სიტუაციით, რასაც ის ადამიანი გიქმნით. თავისი მსახიობობა თუ რაც არის, თქვენ ხართ ამით კმაყოფილი. შეიძლება იცით კიდევაც, რომ ის ასეთი ორსახოვანი ადამიანია და ამაზე ხუჭავთ თვალებს, იმდენად მოგწონთ. შეიძლება ეს ვარიანტიც არის. ძალიან კარგად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში და აი ნახეთ, აქ ჩანს კიდევაც, რომ როგორც აი ასეთი თქვენ ერთად კარგად როიტყვან ბურჯალაობთ. მაგრამ არის კიდევ წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ აი ესეთია. ეხლა ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ჩემოკარგო, ის არის თქვენთან და თან სხვასთან. უფრო სწორად, სხვაგან. თქვენი ურთიერთობა მის ხელში რაღაც არ მომწონს, მისი ფიქრები და მისი გრძნობები არ მომწონს თქვენს მიმართ დამოკიდებულებაში. აბა მოდით ნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, საერთოდ აი ამ სიტუაციას, ეს სიტუაცია როგორ დაალაგდება და საერთოდ პერსპექტივა თუ აქვს ამ სიტუაციას, ამ მოტრიალების, განვითარების, პოზიტიურად, კარგად, კეთილად. აბა ვნახოთ, რა პერსპექტივა აქვს ამ სიტუაციას, რაშიც თქვენ იმყოფით, თქვენ ორნი იმყოფებით. აბა ვნახოთ. არა, ჩემოკარგო, არა. ეს არის მეორე ვარიანტი და აშკარაა, რომ აი ეს თქვენ შეხედავთ, რაც არის სახეზე არის ეს. აქ არის ვნებები, კი ბატონო, ვნებები. ძალიან ისეთი დარდი, სევდა და ასე შემდეგ. ამ სიტუაციას თქვენთვის მოაქვს მხოლოდ უსიამოვნება, ნეგატივი და ნერვიულობა, იცი რომ არ გიღირთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ეს იყო მეორე ვარიანტი, ხო? ვსაუბრობთ ესე ასეთ თემაზე, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, სიტუაციის გამოსწორებაზე. რამდენად არის პერსპექტივა იმ სიტუაციის გამოსწორების, რომელ სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და ის.
გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და თუნდაც დღევანდელი პირდაპირი ჩართვა, რომელიც დაანონსებულია უკვე დღეს 4 მაის 21:00-ზე და 00:00-ზე. გამოიწერეთ აუცილებლად ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ეს პირდაპირი ჩართვა და შანსი ამ პირდაპირ ჩართვაში მონაწილეობის მიღების. თქვენ შეგეძლებათ თითო შეკითხვა დაუსვათ ტაროს. თითო შეკითხვა. მესამე ვარიანტი და ვშლით ჩვენ ტაროს კარტს სიტუაციის გამოსწორებაზე. ნახოთ აბა. რამდენად გამოსწორებადია ეს სიტუაცია, რაშიც იმყოფებით თქვენ. ორნი. თქვენ და ის. ნახოთ აბა. რამდენად გამოსწორებადია ეს სიტუაცია. ეხლა აქ ასეთი სიტუაცია არის, ასეთი რაღაცა ხდება. არის ემოციების ზეობა, მაგრამ არის განაწყენებული კაციც. ჯერ დავიწყოთ აქედან. მამაკაცი, რომელიც ძალიან იმედიანად უყურებს ავის მომავალს. ჩანხართ თქვენ ერთად, რაღაც ერთ ოჯახად, მაგრამ ჩანს მამაკაცი ამ ეტაპზე ცალკე. თქვენ თავაზობთ თქვენს გრძნობებს, მაგრამ ის გაჯიუტებულია, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ რას ფიქრობს დღეს. ეხლა ამ ეტაპზე რას ფიქრობს? ის რაღაც ისეთ შიხშია მოქცეული, რომ არ იცის როგორ მოიქცეს. მას უნდა ამ ურთიერთობის აღდგენა, ამ ურთიერთობის გამოსწორება, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. ეძებს გამოსავალს, რომ მონახოს გასაღები თუ გზა გამოსავალი, რომ რაღაცნაირად ისევ აღდგეს ეს სიტუაცია თქვენთან. ის არის მონდომებული, გესმით? აბა თქვენი პოზიცია მაინტერესებს ახლა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ტაროს რა ინფორმაცია აქვს? თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია ასეთია, თქვენ საკმაოდ ძლიერი ქალბატონი ხართ, ძალიან პრინციპული ქალბატონი ხართ. და იცით რა არის, თქვენ მზად ხართ, რომ სიტუაცია რა თქმა უნდა გამოსწორდეს და თქვენ ამისთვის ხართ მონდომებული, მაგრამ არის კიდევ რაღაცა, რის გამოც ეს პიროვნება იკავებს თავს. არის კიდევ რაღაცა. აბა მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, რამდენად არის პერსპექტივა აი ამ სიტუაციის გამოსწორების. აბა ვნახოთ მომავალში, ხო? მომავალში ვნახოთ აბა ამ სიტუაციის გამოსწორების პერსპექტივა რამდენად არის. აბა ვნახოთ. პერსპექტივა არის, მაგრამ სანამ ეს პერსპექტივა დადგება, ეს პიროვნება არის პირდაპირ, არ ვიცი, ჩავარდნილი ფიქრებში, შეიძლება ითქვას გულგანგმირული, პესიმიზმი, დეპრესია, ნუ არ ვიცი, რაღაცა სასწაული ხდება ამ პიროვნებაზე. მაგრამ შემდეგ თითქოს რაღაც გამოცოცხლება ხდება ამ პიროვნების, რაც და უფრო წარმატება, აი ენერგია ჩანს უკვე, თითქოს ეძლევა რაღაც ენერგია და იმედი ეძლევა, რომ გამოსწორდეს აი სიტუაცია და უფრო ჰარმონია მოხდეს ამ სიტუაციის, გესმით, ჰარმონიზირება. აი ესეთი ეს არის ინფორმაცია აქ. შეიძლება ითქვას მკვდრეთით აღდგება ეს პიროვნება, ისეთ სიტუაციებს გაივლის, ისეთ ამბებს გაივლის. ხო და აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ როგორი იქნება. თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ როგორი იქნება მომავალში. თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ როგორი იქნება მომავალში.
თქვენი დამოკიდებულება იქნება მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, აი როიტყვიან თავს იკავებთ, მაგრამ მაინც თქვენ აი ნახეთ რაღაცა წინააღმდეგობებია. რაღაცა წინააღმდეგობები ამას თქვენ გადალახავთ და შეიძლება ითქვას, აი თქვენს მორჩილებაში ამყოფებთ ამ სიტუაციას, თქვენ დაიმორჩილებთ ამ სიტუაციას. თქვენი ზეგავლენის ქვეშ მოექცევა ეს სიტუაცია, გესმით? და თქვენი მიზნების მიღწევა ჩანს აქ და თქვენი გამარჯვება და ზეიმი, ასე ვთქვათ, სულიერი ზეობა. აი ესეთი იყო შემოკარგებო ეს სამი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, სიტუაციის გამოსწორებაზე. რამდენად არის პერსპექტივა იმ სიტუაციის გამოსწორების, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ და ის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები და თუნდაც აი ეს პირდაპირი ჩართვა, რომელიც დღეს არის დაანონსებული, დღეს 4 მაის 21 საათზე და 00 წუთზე თბილისის დროით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ მოგეცეთ საშუალება ჩემოკარგებო პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმის საშუალება. მხოლოდ ერთი შეკითხვის. ასე დამგვარად ახლა დაგემშვიდობებით და საღამომდე, საღამო შევხვდებით.